უკაცრავად, რომელი წელია? ოე, შენ გელაპარაკები, მოიხედე აქეთკენ. 1952 წელია, შვილო. ესე იგი მოვედით 1952-ში. კარგია, კარგია, კარგია. რა არის ესეთი სასიხარულო, მეც მითხარი რა. მაგას ვერ გეტყვი, ისედაც საკმარისად დავარღვიე ეს დროის ნაკადი. მირჩევნია მცირე დეტალები ჩემთვის დავიტოვო. ვინ? რა დააშავა? გთხოვთ რა მითხარით, არავის არ ვეტყვი. შენ რატო შემეცი, ვერ გავიგე? ხო გეუბნები, რომ არ შეიძლება, რო გითხრა თქო და დავაი გააჯვი ეხა აქედან. ეგ როგორ უნდა ვქნა? საითა მხარესაც შეტრიალდები, იქითკენ იარე ბოლომდე და ერთხელაც არ მოიხედო, ხო გაიგე? კარგით ხო, წავალ აქედან, რა გაეწყობა, ოღონდ თქვენ არ გაბრაზდეთ. წამოდი მამა, წამო, სხვაგან გავისეირნოთ. მოიცა, ერთი წუთი შემოტრიალდი. რა არის? ბოლომდე შემოტრიალდი, ბლეად, რამდენს მალაპარაკე? ხო, გისმენთ, ხო, აი შემოტრიალდი. ეგ შენი ბავშია? ხო, შენ გეუბნები, შენ მოტრიალდი ბოლომდე, რა თავს იყლებ შენ ჩემა. ეს კი ჩემი შვილია. მაიტა, აბა მათხოვე, გავარკვევ რაღაცას. აი ინებეთ. მახინჯი, ყველა ბავშვი, ვისაც შევხვდები წარსულში, რატო არის ესეთი მახინჯი, ამიხსნის ვინმე? არ არის მახინჯი და ძალიან გთხოვთ ნუ დასცინით. სახეზე ღიმილი შემატყვე? არ დაგიმალავთ და ვერა. აბა რატო მეუბნები რომ დავცინე? აბა მე რა ვიცი. ხო და ბევრს ნუ ლაპარაკობ და მითხარი ერთი რა ქვია ამას ბარემ. ადამიანია სახელად ვლადიმერ პუტინი. ო, კაკრას ამას ვეძებდი, უკვე მესამეჯერ შემხვდა თუ არ ვცდები და ამჯერად ისე მივახერხებ, რომ აღარ აღორძინდება. ამის დედასა მე რო შენ. ეს რა ჩაიდინეთ? რაც საჭირო იყო.